ბოლოს ლიცეუმში სწავლისას ვიყავი. მას მერე 20 წელი გავიდა. 22-ია რა? გამოდის, რომ ამ ხიდზე საერთოდ არ გაგივლია. როგორ არა, ოღონდ მანქანით. საკმაოდ დიდი ხანია, რაც ამ ხედით არ დავმტკბარ ვარ. ძალიან ლამაზია აქაურობა. თუ ასე ახალ ამბავს გახარებ, ამ ხიდზე პირველად ხარ. როგორ? შენ რომ გახსოვს ის ხიდი დაიწვა. ეს ახალია. აუ, ეგ სულ დამავიწყდა. 22-ია. უცხოელებს გალათას ხიდს ვუქებ. მე კი პირველად ვარ აქ. ასეთი ცხოვრება გაქვთ ქერემ. იმდენს მუშაობ, რომ საკუთარი თავისთვის დრო არ გრჩება. არა, არა, ბენო, მართალი არ ხარ. ასეთ პრობლემებს ჩვენ თვითონ ვიქმნით. ხო, ასეა. სტუდენტი რომ ვიყავი, აქაურობას კარგად ვიცნობდი. ახლა რამდენიმე ადგილის გარდა არსად დავდივარ. Başka bir yere ayak bastım. კარგი. შეგვიძლია ეს ყველაფერი გამოვასწოროთ. ცუდი აზრი არ არის. გეთანხმები. ეს ჩემთვისაც კარგი იქნება, რადგან დიდი ხანია არსად ყოფილვარ. მომავალი შაბათ-კვირას სტამბოლის დათვალიერებას დავუთმოთ. კარგი. Vay be. ხო მართლა. Eskiden şu ადრე იქ ნარგილეც იყო. nargileciler vardı. Biliyor musun? ნეტავ კიდევაა? არის. ერთხელ ვიყავი, მაგრამ ძველი გემო აღარ აქვს. მართლა? გავსინჯოთ? გავსინჯოთ. დედა, ბანანი. ხო, შვილო. მიჰრიბან დედა მოვიდა. მოდი გაიქეცი. Hoş geldin. გამარჯობა. სალამ. გამარჯობა. რომ იცოდე შეჰრაზად. ძვირს გადავრჩი. საშინელებაა. რა მოხდა? ვალენტინას ჩემს მეგობრად ვთვლიდი. მან კი ნამდვილი მახე დამიგო. რა მახე? მოყევი რა მოხდა მიჰრიბან? ნამდვილ ბორდელში აღმოვჩნდი. რა? შეჰრაზად. კარგი მოიცადე. შვილო, ბანანი წაიღე და შენს ოთახში ჭამე. მიჰრიბან მოგვიყევი. იმ ქალმა მითხრა ფულის გაკეთება თუ გინდა ახალგაზრდა ხარ. ლამაზი. ადვილად გამოგივაო. Ne diyorsun sen? რას ამბობ მიჰრიბან ჰანიმ? ნამუსო ქალი. სახლში ორი კაცი მოიყვანა. რამე ხომ არ დაგიშავეს? არა. ვუთხარი წავალ მეთქი და მაშინვე წამოვედი. ძალიან ვწუხარ მიჰრიბან ჰანიმ. Vah vah. კარგი, გაჩერდე, გაჩერდე. მოდი ვნახოთ ფეხი როგორ გაქვს. ისევ გტკივა? მგონი არა. მისმინე მიჰრიბან. შემდეგში თვით მფრინავში გაცნობილს. არსად გახვე. მართალი ხარ შეჰრაზად, მართალი. Pardon. უკაცრავად. ძალიან შეგშინებიათ მიჰრიბან ჰანიმ. ძალიან, ძალიან შემეშინდა. შეჰრაზად. გამარჯობა. გელოდებოდი, ვიფიქრე დამირეკავს მეთქი, მაგრამ რომ არ გამოჩნდი მე დაგირეკე. ვერ შევძელი. ქაანის ბებია ჯერ კიდევ არ წასულა? არა. წავიდეს, მალე დაღამდება. ხო, მაგრამ როგორ მოვიქცე? რამე მოიმიზეზე და წავიდეს. ქაანი ბებიას ისედაც იშვიათად ნახულობს. მართალი ხარ. ისევ ეგოისტურად ვიქცევი, არა? არა უშავს. დღეს მაპატიე, კარგი? ვიფიქრე, ახლა კარი რომ ჩაკეტონ და არ გამიშვან, რა უნდა ვქნა მეთქი? Kitle. ხომ არ ჩაუკეტავთ? არა. კარგია რომ ვერ მოიფიქრეს, არ ჩაუკეტავთ. Paranı იმედია ფული ან სამკაულები არ მოუპარავთ. ჩანთა ხომ არ გამოურთმევიათ? ჩანთა გამომართვეს? არ არის. არ არის. ჩემი პასპორტი სად არის? რა მოხდა მიჰრიბან? პასპორტი მომპარეს შეჰრაზად. პასპორტი მოგპარეს? უპასპორტოდ რა გავაკეთო? თან ვინ იცის ისინი რაში გამოიყენებენ. კარგად ნახე მიჰრიბან, აქ ხომ არ დატოვე. არა, თან მქონდა. არ არის. არ არის, რა ვქნა? რა ვქნა, რა გავაკეთო? დამშვიდდი, ნუ ღელავ. მოდი ბურჰან ბეის ვკითხოთ. გთხოვთ რა მეიღონეთ. წლებია რაც ბურჰან ბეი ლალელილში მუშაობს. ისეთი არავინ არის, ვისაც არ იცნობს. როგორც გვირჩევს, ისე მოვიქცეთ. Hareket edin. გთხოვთ, იქნებ დამეხმაროთ. აღარ ვიცი რა გავაკეთო. Merak etme. ნუ ღელავ. Alo. ბურჰან ბეი. Fuhuş yuvası. ბორდელი იყო, ამბობს. İki adam. სახლში ორი კაცი მისულა. Hayret. საოცარია. თავი როგორ დააღწია? ამჯერად გადარჩენილა. İyi de Burhan. ბურჰან ბეი რატომ მოიპარეს? Ne alıyorlar? მიჰრიბანის პასპორტს რაში გამოიყენებენ? Pasaportuyla როგორ არ გამოიყენებენ? იმ უნამუსოებს სტამბოლში სამუშაოდ ქალები ჩამოჰყავთ უკრაინიდან, მოლდოვადან, შემდეგ პასპორტებს პარავენ. საწყალი ქალები ვერც პოლიციაში მიდიან და ვერც სამშობლოში ბრუნდებიან. პასპორტები ჩვენ გვაქვს, ემუქრებიან. Ee? მართლა? ხო, ემუქრებიან და ბორდელში ამუშავებენ. გაზეთებს არ კითხულობ? ალაჰმა დაგვიფაროს. ვთქვათ, ამით ვერ დააშანტაჟეს. ვინ იცის პასპორტს რაში გამოიყენებენ? Eyvah. საწყალი ქალი. Ne yapayım? როგორ უნდა მოიქცეს? არ ვიცი, ვნახოთ რამეს მოვიფიქრებ. Ulan Gül. მაგარია. Yine döktürmüş. ყველაფერი კარგად მოგიხერხებიან. Buldun mu? იპოვე? ვინ? O kadını. ის ქალი. Ya abla git al. გთხოვ, თავი დამანებე დაიკო. ერთი და იგივეა იჩემე. დანი, ნერვებს მომიშლი. იცოდე, ქაისერში მართლა გაგამგზავრებ. Çok ciddi. სერიოზულად ვამბობ. იცოდე, თავს მელი გაზიში ამოყოფ. ალაჰ შენ მიშველე. დღეს გულრის ჰანიმმა დარეკა. ფონდმა ასეთი დაფინანსება პირველად მოიპოვა. ისიც ჩვენი აუქციონის წყალობით. კარგია. Binyapı ჰოლდინგს ძალიან ემადლიერება, მადლობა გადაგვიხადა. მადლობის სათქმელად სევალსაც დაურეკეს. Umarım იმედია შეჰრაზადსაც დაურეკეს. ყველაზე დიდი წვლილი მას მიუძღვის. თქვა ეს აუქციონი სხვადასხვა ფონდებისთვისაც მაგალითად იქცაო. ფონდში ამას აღნიშნავენ. Doğaldır. ბუნებრივია, შეჰრაზადის წყალობით. მე და სევალი ჩაიზე დაგვპატიჟა, ძალიან კარგი ქალია. დედა. მითხრა უფრო ხშირად შევხვდეთ. გამოცდილება გაგვიზიარეთო, მეც რა თქმა უნდა. დედა. უკვე გითხარი რომ შეჰრაზადზე დაქორწინება მსურს. მომავალი რძლის დაპატიჟებასა და ახლოს გაცნობას როდის აპირებ? არასოდეს. მომისმინე, უცხოელი მსახიობებიც კი ჩვენგან ყიდულობენ. გეუბნები ეს ბოლო მოდელია. მაღალი ხარ, ძალიან მოგიხდება. აიდარ, ერთი წუთით, ნახე, რა? ამ ქალს იცნობ? რატომ მეკითხები? Ya tanıyor musun? იცნობ თუ არა შენ ის მითხარი? Ali Kemal abinin. ალი ქემალის კლიენტია, ის იცნობს. Nereden buluruz peki? მისი ნახვასაც შეიძლება. Ne iş? რა ხდება, რა საქმე გაქვს? Allah Allah. რაში გაინტერესებს? სად ვნახო მითხარი? Parfümeri dükkanı მგონი პარფიუმერიის მაღაზია აქვს, თუ კოსმეტიკის. რამდენჯერმე ქვითრებით გავსწორდით. ის ქვითრები მომიძებნე. ვნახოთ ბუღალტერს თუ აქვს მოგიტან. კარგი, გელოდები. ვიფიქრე და მგონი ქერემი მართალია. როცა ადამიანი ასეთი დატვირთულია, რეალურ ცხოვრებას ყდება. წარმოიდგინე, ლიცეუმის შემდეგ ქოფრუ ალთინდას თევზი პირველად ჭამა. კარგია რომ არ მოიწამლეთ. არა, ეს კერძი ძალიან კარგ ადგილას ვჭამეთ. Ee, თქვენ როგორ გაერთეთ გუშინ? Kim biz? ვინ ჩვენ? Onur Bey. შენ და ონურ ბეი. Bak hala ისევ არაფერს მეუბნები, იცოდე ძალიან მწყინს. Ona göre. Ya bir şey. არაფერი ყოფილა და რა გითხრა? არაფერი. Aa, კარგი რა. Bunu gördün mü? Ne? ეს რა არის? რა? Mimar სამშენებლო სამყაროს ზღაპრული დედოფალი. İstanbul. იმ პროექტის ხელმძღვანელმა, რომელმაც სტამბოლი კულტურისა და კონგრესის ცენტრად უნდა აქციოს ბინიაფი ჰოლდინგის ლამაზმა არქიტექტორმა შეჰრაზად ევრლიაოღლუმ საქმიანი წრეების ყურადღება მიიპყრო. Ne yapıyorsun? რას აკეთებ? Alo. სემაჰანი ვსთხოვეთ თუ შეიძლება. დილა მშვიდობისა პირდევს. Günaydın. დილა მშვიდობისა ონურ ბეი. კიდევ რამე ხომ არ გნებავთ? არა, ისედაც დავაგვიანე. ჩაის დავლევ და წავალ. კარგი, მიირთვით. Bakalım. მოდი ვნახოთ. Özgür. ოზგური, ონანი. Bu değil. გუდინი. ჯანსელის კოსმეტიკა. ჯანსელის კოსმეტიკა რა არის? კალამი გაქვს? მაქვს. დიდი მადლობა. Rica ederim. არაფერს. ნახვამდის. Nasıl haberiniz yok Sema Hanım? როგორ თუ არ იცით სემა ხანიმ? Bu söyleşiyi ჩვენ ეს ინტერვიუ ახალი ეკონომიკური ჟურნალისთვის ჩავწერეთ. Benim iznim. სხვა ჟურნალში რატომ ბეჭდავთ ისე რომ მე არაფერს მეკითხებით? O haberi ben yapmadım. ეს სტატია მე არ მომემზადებია შეჰრაზად ჰანიმ. დამიჯერეთ, ახლა ვნახე, არაფერი ვიცოდი. Nasıl sizin როგორ შეიძლება არაფერი გცოდნოდათ? Gerçekten yok. დამიჯერეთ, ასია. O dergide მისმინეთ, ორივე ჟურნალს საერთო ფოტოგრაფი ყავს. ortak kullanıyor. თქვენ მათი ყურადღება მიიპყარით. ალბათ მათაც სტატია დაბეჭდეს. Nasıl yap? ასე როგორ შეიძლება? Kimden izin? უფლება ვისგან აიღეს? Ama haberde მაგრამ სტატიაში ისეთი არაფერია, ასე რატომ გაბრაზდით, ვერ გავიგე. Sema Hanım. სემა ჰანიმ. Birinci ჯერ ერთი ჩემი ნებართვის გარეშე დაბეჭდეს. და მეორე, საზოგადოების წინაშე ასე წარდგომა არ მინდა. Sizin ხომ იცით, თქვენ ჟურნალისტს ინტერვიუზე ძლივ დავთანხმდი. მესმის? შეჰრაზად, ნუ აზიადებ. Neyse. კარგი, გმადლობთ სემა ჰანიმ. Ama ben bu haberi მაგრამ მაინც მინდა ვიცოდე სტატიის ავტორი ვინ არის. Bulmaya შევეცდები გავიგო. Peki. iyi. ნახვამდის. Ben hayat მე რომ მგონია ყველაფერი კარგადაა, თურმე რა ხდება? Tamam. მართალი ხარ, მაგრამ კარგი სტატიაა შეჰრაზად. ასე ნუ ბრაზო. Neresi? რა არის კარგი ბენუ? რას ნიშნავს ზღაპრული დედოფალი? Ya ben მე არქიტექტორი ვარ, მხოლოდ არქიტექტორი. Çok masraf ძალიან ბევრი დაგიხარჯავს. Senin için შენ ამას იმსახურებ. Hem bu ne ki? ეს კიდევ ცოტაა. ჩემო ძვირფასო. აი ნახავ, რომ დასრულდება აქაურობა ძალიან ლამაზი იქნება. იმედია. რაც სტამბოლელებს ძალიან გაახარებთ. Güzel. კარგია. Çok olumlu. ძალიან კარგი სტატია გამოსულა. ჩვენთვის კარგი დასაწყისია. Bizim için. შეჰრაზადი ასე არ ფიქრობს, ზაფერ-ბეი, დილით ჟურნალისტს დაურეკა და ეჩხუბა. Güzel haşladı. Neden? რატომ? Neden rahatsız oldun? რა გეწყინა? სურათი არ მოგეწონა? O da var. არა, პრობლემა სხვა რამაა. და რა არის პრობლემა? Haberin üslubu. სტატიის შინაარსი არ მომეწონა. მე ამ საქმეს მარტო არ ვაკეთებ. ბენუსთან ერთად ვმუშაობ. ამას რა მნიშვნელობა აქვს შეჰრაზად? როგორ არა აქვს? არა, არა. Sen asıl başla. მგონი სათაური არ მოგეწონა ზღაპრული დედოფალი. Ona. Başka. ეს კიდევ სხვა საქმეა. მე თუ პრესაში გამაშუქებენ, ეს საქმესთან უნდა იყოს კავშირში და არა პირადულთან. აქ ყურადღება არქიტექტურულ წარმატებაზე უნდა გაკეთებულიყო. Sen de böyle. ბენო, შენც ასე ფიქრობ? ჩემი აზრით, ვისთვისაც პროფესია მნიშვნელოვანია, ასე უნდა ფიქრობდეს ზაფერ-ბეი. მართალია, საქმე რთულადაა ქერემ. ბინიაფის არქიტექტორები ძალიან პრინციპულები არიან. უნდა მივეჩვიოთ ზაფერ-ბეი. ჩვენთან ასეა, გენდერული დაყოფა ყველაზე დიდი შეცდომაა. ონურიც თქვენსავით ფიქრობს? ო მართლა ადილზე რატომ არ მოვიდა? სამრეწველო პალატაში შეხვედრა ჰქონდა, ალბათ დიდხანს გაგრძელდა. Ne oldu? რა მოხდა? Cansel. ჯანსელ? Cansel ne oldu? ჯანსელ, რა მოხდა, რა გატირებს? Güzelim söylesene. რა მოხდა მithare? თავი დამანებე ალექემა. შინ დაბრუნდი. Ne diyorsun? რას ამბობ ჯანსელ? ამას რატომ მეუბნები? Kadın geldi biraz önce. ერთი ქალი მოვიდა, თქვენი ცოლი. Eşim mi? ჩემი ცოლი? Vallahi öyle. თვითონ ასე თქვა. Cansel ablaya ჯანსელი გალანძღა, საშინელებები უთხრა. აქაურობა დალეწა. ძლივს გავაგდეთ. Polis çağırıyorduk neredeyse. პოლიციის გამოძახებასაც კი ვაპირებდით. Bir de bu vardı. აი, ეს ეჭირა ხელში. ასე არ გამოვა ალექემა. Yol yakınken სანამ დროა დავშორდეთ. ჯობია სახლში დაბრუნდე. Cansel. ჯანსელ, Sen bana yardım მივხვდი რომ ჩემთან ვერ იქნები. Bakın hanımefendi bu nasıl? ნახეთ ანიმ ეს როგორია? ეგეც კარგია. ეს როგორ მაქვს? Dur bakayım. აბა შემოგხედო. Ne giyse? ყველაფერი გიხდება. ნუ აჭარბებ. Ay bir şey söyleyeceğim. იცი რა, ესეც მომეწონა, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ. Ben şimdi bunu bir მოვიზომავ. მერე ყავა დავლიო და ოფისში დავბრუნდეთ. ყავა? არ დაგვაგვიანდეს. მერე ონურ-ბეი წაგეჩხუბება, რატომ დააგვიანეო? ბენუ გთხოვ. Şehrazat. შეჰრაზად საკმარისია. Ne yeter? რა არის საკმარისი? Bak yeter. საკმარისია ამდენ ხანს დუმილი. ახლა ამ კაბას მოვიზომავ. მერე ყავას დავლიო, შენ კი ყველაფერს დაწვრილებით მომიყვები, კარგი? Ne anlatacağım? რას მოგიყვები, არაფერი ხდება. Yok öyle mi? არა, არა. Sen benim gözüm. აბა თვალებში შემომხედე. Sen de anlatacaksın. მაშინ შენც მომიყვები. Bayıla bayıla. სიამოვნებით. მომეცი. დაიწყე, თორემ ვეღარ ვითმენ. ონურ-ბეიმ ცოლობა მთხოვა. რა ქნა? რა ქნა? ვერ ვიჯერებ. რა კარგია. რა თქმა უნდა დათანხმდი. არა. Niye değil ki? მაშინ რატომ უნდა დავთანხმებოდი, მაგრამ უარიც არ მithქვამს. შეჰრაზად, ძალიან გამიხარდა. როგორ დაიწყო, დაწვრილებით მომიყევი. ნუ გამაგიჟებ. რამდენი ხანია რაც ერთად ხართ? ერთად არ ვართ. ეს როგორ? Nasıl yani? ასე პირდაპირ მოვიდა და დაქორწინება შემოგთავაზა? Tuhaf bir ვიცი, უცნაურია, მაგრამ ასეა. ზუსტად ისეთი საქციელია ონურ-ბეის რომ შეეფერება. ამას რატომ ამბობ? Yani იმიტომ რომ ონურ-ბეიც ძალიან ძნელად უყვარდება, მაგრამ თუ შეუყვარდა, ყველაფერს გააკეთებს. ასეთია. საიდან იცი? Ay 4 senedir 4 წელია ერთად მუშაობთ შეჰრაზად. ონურ-ბეის ცოტათი მეც ვიცნობ. Biliyor musun? თავიდან ცუდად რომ გექცეოდა, მაშინვე ყველაფერს მივხვდი. ვფიქრობდი, ეს კაცი ნამდვილად შეყვარებულია მეთქი. Bu adam bu kıza aşık değil. ყურადღების მისაქცევად იქცეოდა ასე. ხედავ? Demiştim. Ay მართალი მყოფილვარ. Tabii ilk önce öyle შეგხედა, დაგაკვირდა. bastı. Sonra მიხვდა რომ საოცარი ქალი ხარ öyle hiçbir და მაშინვე ცოლობა გთხოვა. bilmeden ზუსტად მისი შესაფერი საქციელია. Helal. ზუსტად. Sen niye შენ ასე რატომ ხარ? აი, ოღონდ არ მითხრა არ მიყვარსო, მაინც არ დავიჯერებ. Bilmiyorum ki. არ ვიცი, შეიძლება მეც, მაგრამ Ama. რა მაგრამ, შეჰრაზად. დროა ქაანის მამა დაივიწყო. როგორ დავივიწყო ბენუ? ყველაზე საყვარელი ადამიანის დავიწყება ძნელია. მართალი ხარ, მაგრამ ის უკვე აღარ არის და არც დაბრუნდება. უნდა შეეჩვიო მის გარეშე ცხოვრებას. ძალიან ახალგაზრდა ხარ. უფლება გაქვს შეიყვარო. სტამბოლში ახლა 100-მდე იგორი და 500-მდე ვალენტინაა ბურჰან ბეი. ძნელია ასე პოვნა. პასპორტი მოიპარეს, საქმე ძალიან რთულადაა. Yani. მისამართი გვაქვს. Adres var mı? მისამართი არ კმარა. Bak. მეჰრიბან ჰანიმი ჩვენს განყოფილებაში უნდა მოვიდეს. საჩივარი დაწეროს და საქმე გაგვიადვილდება. ამ ყველაფერს დიდი დრო უნდა. მე კი ამდენ ხანს ვერ მოვიცდი. თანაც პატიოსანი ქალია. რატომ უნდა მოუწიოს იმის ახსნა თუ როგორ აღმოჩნდა ბორდელში? Niye gittiğini... ხომ ხვდები რასაც ვამბობ? მითხარი სად შეიძლება მათი პოვნა. დანარჩენს მე მივხედავ. თავი ხიფათში არ ჩაიგდო. გეხვეწები? ყველაფერს ჩვენ მოვაგვარებთ. დავიჭერთ. Elimize. Yaşar. მისმინე. Bana პასპორტი მჭირდება. Bak. Ben de პირველად მთხოვეს დახმარება. რაც უნდა მოხდეს, უნდა დავეხმარო. yaparım. Baran ბოლო პერიოდში ბარანის მუსიკალური დარბაზი დაიქირავეს. დაღმართის ქვემოთ მარჯვნივ რომ არის. Aynen. ზუსტად. Türlü numara dön. იქ რაღაც ისე არ არის, მაგრამ იმის გამო რომ მტკიცებულება არა გვაქვს, ვერაფერს ვაკეთებთ. Parmaksız უთითო ქადირი იკითხე. Bize çalışır. ჩვენთვის მუშაობს. Selamımız. ეს გადაეცი დაგეხმარება. Eyvallah. მადლობ. Pasaportu mutlaka. პასპორტს აუცილებლად იპოვე, მაგრამ ცოტა ძვირი დაგიჯდება. Bunlar böyle. ასე არიან, ვაჭრობენ. ფუსუნი ჩამოვიდა? დიახ, მისაღებშია, ტელევიზორს უყურებს. კარგი. ამბილით სად წავიდა? Dışarı çıktı. სუფთა ჰაერზე გაისეირნა, მოსწყინდა, რა Ne ქნას? aldı kız ne yapsın? კაისერის მანთი ახლა უკვე გამზადებულიც იყიდება. Aşk olsun. რას ამბობ? ის ასეთი გემრიელია. Neredesin Allah? სად ხარ ალახმა დაგწყევლოს? შენ ვინ ყოფილხარ? Ne yaptın? ეს რა გააკეთე? რა ჩაიდინე? რა დაგემართა? ასე რამ გაგამწარა ალი ქემალ? ჯანსელისგან რა გინდა? ალი ქემალ, იცოდე მაგ ქალის სახელი არ ახსენო ამ სახლში. შვილო, რა ხდება? Senin zorun ეს ჩვენი პრობლემაა. რა უფლებით მიდიხარ და მაღაზიის მინებს ლეწავ? ახსნა განმარტებას კიდევ მე მთხოვ? ყოჩაღ ალი ქემალ. კარგად დაუქოქი ხარ იმ კახბას, სანამ აქ გამოგზავნიდა. ფუსუნ! ალი ქემალ, ალი ქემალ. მამა სახლში არ არის და შენც გათამამდი, არა? სახლში რომ ყოფილიყო შიშით გული გაგისკდებოდა ჩუმად. კიდევ ერთხელ თუ მიუახლოვდები ჯანსელს, იცოდე მოგკლავ. ალი ქემალ, რას ლაპარაკობ? გონს მოდი. გავგიჟდები. ნამდვილად გავგიჟდები. გესმის დედა? მისთვის ცოლზე უფრო მნიშვნელოვანი ის კახბაა. ჩუმად. უნამუსო. ნეტავ მოვკვდე და ეს არ მესმოდეს. ალაჰმა დაგწყევლოს. ფუსუნ გაჩუმდი. ალაჰმა დაგწყევლოს, მოიწყევლები ფუსუნ. ალი ქემალ. ჯანსელის ფრჩხილადაც არ ღერხარ. გაჩუმდი შვილო, გაგიჟდი? გავგიჟდი. საბოლოოდ მაინც მოახერხე ჩემი გაგიჟება. ჯერ სადა ხარ დამაცადე? სახლსაც თავზე დავამხობ იმ კახბას. ვაჩვენებ როგორი ეს ხვისი ქმრის ხელში ჩაგდება. Bittin sen Füsun, bittin. მორჩა ფუსუნ, ჩემთვის აღარ არსებობ. გაჩუმდი ალი ქემალ. საკმარისია, ცხოვრება გამიმწარე. ახლა უხდები ვინც ყოფილხარ. ალი ქემალ. საკმარისია. ალი ქემალ. საკმარისი. წადი და იმ კახბას უთხარი, რომ ყველაფერს ცხვირში ამოვადენ. დიახ, ხელი გაწიე. ორივე სიცოცხლეს გაგიმწარებთ, აი ნახავთ. ვერ გადამირჩები ფუსუნ. გეფიცები ერთხელაც იქნება ვერ გადამირჩები. მომწყნი, გაეთრი აქედან. ალი ქემალ. გეფიცები ჩემი ხელით მოგკლავ. ორივეს განანებთ. ბავშვებს მოგანატრებ, იცოდე. ბავშვებს მოგანატრებ, ალი ქემალ. ამ სახლში დაბრუნებას ისედაც არ ვაპირებდი და მით უმეტეს ახლა. ეშმაკმა დაგწყევლოს. გაეთრიე. მორჩა. ალი ქემალ. ჩუმად. ჩვენ დაბრუნდები. მუხლებში ჩამივარდები და მაშინ გავაგრძელოთ. ალი ქემალ, შვილო, სად მიდიხარ? კოლონია მოიტანენ. ვკვდები. ალაჰმა დაგწყებლოს. ალი ქემალ, ასე ნუ მოიქცევი. ოჯახი არ მიატოვო. დედა, თავი დამანებე. ეს არის ოჯახი. Böyle kadın. ეგ ცოლია? შენ ქმარი ხარ? ნორმალურია როგორც იქცევი. ჩემზე საერთოდ არ ფიქრობ, ალი ქემალ. თავი დამანებე დედა. საკმარისია. ალი ქემალ, არ წახვიდე. ალი ქემალ. ალი ქემალ. ალი ქემალ. კარგია რომ ეგ ფეხსაცმელი იყიდე, ძალიან ლამაზია. Bu nasıl sence? ეს როგორია? O da çok güzel. ეგეც ძალიან ლამაზია. Ben o gömleği de... მე ეს პერანგი ძალიან მომეწონა. Sade değil mi? სადაა რა? ქალმა დაიძინა? ხო, დაიძინა. Konsolos. საკონსულოში დიდხანს მოგვიწია ლოდინი, დაიღალა. Sahi. Ne dediler? საკონსულოში რა გითხრეს მიჰრიბან? Kayıt ettiler. დამარეგისტრირეს. Ama güzel. მაგრამ ასე მარტივად ვერ ავიღებ ახალს. Olmazmış. Bekle dediler. რაც დამომიწევს. ალაჰმა დაგიფაროს ამ პასპორტის გამო რამე არ შეგემთხვეს. აღარ მეშინია ბენუ. პასპორტს ქაანის ბაბუა დამიბრუნებს. Kaan'ın dedesi. ქაანის ბაბუა? Bence hiç დიდი იმედი ნუ გექნება მიჰრიბან. ბურჰან-ბეი ასე ადვილად არავის ეხმარება. Parasına yağmaz. მაგრამ ნადიდი ჰანიმს რომ უთხრა დავეხმარები, მე ვიპოვიო, ეს ისე უბრალოდ თქვა. O yüzden. მაგრამ არ იდარდო. საკონსულოდან ახლის აღებას დაველოდოთ. Ee? ახლა ქერემთან ერთად რატომ არ ხარ? Her gece çıkar. ყოველ ღამეს ერთად ხომ არ ვიქნებით? Arada bir rahat bırak. ზოგჯერ მარტო ყოფნაც საჭიროა. Ay ayrıca bana მე რომ მეკითხები თვითონ რა გინდა სახლში? Bir şey mi oldu? რამე მოხდა? Yo. არა. Holdingde görüş. დღეს ჰოლდინგში ონურ ბეი არ გინახავს? არა. Odama gelmedi. ჩემს კაბინეტში არ შემოსულა. არც მე მეკითხავს. ალა. Aramadı. არც დაურეკავს? Bir şey mi bozuldu acaba? რამეზე ხომ არ გაბრაზდა? Olacakmış ki. ჩემზე რა უფლებით უნდა გაბრაზდეს? Ay ne hakkı oldu? როგორ რა უფლებით შეჰრაზად? Ayol ev კაცმა ხელი გთხოვა. adam. Bana bak. მომისმინე. Onur Bey hiç kolay. ონურ ბეი ძალიან რთული პიროვნებაა. Gerçi sen kolay. არ ჩემ ხარ მასზე ნაკლები. Bilir nasıl kaldı? ვინ იცის რა დღეში აგდებ კაცს. Şans işte. გამიმართლა. Ez. მიდი. Bir viski ver. ერთი ორმაგი ვისკი თუ შეიძლება. Merhaba. გამარჯობა ონურ ბეი. Ne kadar kız. ასე ნუ იძაბები. ცოტა მოდუნდი. ონურ, გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ხარ? ძალებურად. აქ ვარ. Adım Kerem. ქერემისგან ვიცი. Ağzında. აქაურობა სულ შეგიცვლია. Elimizden geldiği kadar. ასეა, რაც შევძელით, Sen görünmüyorsun. შენ სად ხარ დაკარგული? რა ვიცი. Keyfi yerinde. ქერემს კარგად აქვს საქმე. ო, მშვენივრად გრძნობს თავს. Yaradı desene. ბენუს ხელი ურევია, არა? Benu. ბენუს? Geçen gece ო, წუხელ აქ იყვნენ. ბენუს დაც იყო. Kerem nihayet როგორც იქნა ქერემის შესაფერის გოგოს დავნახე. ერთმანეთს უხდებიან. მიხარია. Ben de. მეც. შენც? Evet. ო. მობრძანდით. თორან ბეის ყურადღება მიაქციე. ახლავე. უთი თუ ქადირის ნახვა მინდა. დაბრძანდით, ახლავე დაუძახებ. კარგი, აქ ვიქნები. კარგი ბეი. ის კაცი კითხულობს. გასაგებია. გამარჯობა, მე ტატიანა ვარ. საქმეს მიხედე. ერთმანეთი გავიცნოთ, არ გინდა? არ მინდა. ჩემგან ვერაფერს მიიღებ, სხვა მაგიდას მიხედე. გისმენთ, რამე გინდოდათ? შენ ხარ უთითო ქადირი. ვინ ხარ? ბურჰან ევლიაოღლუ უცხო არ ვარ. კომისარმა იაშარმა მოგიკითხა. მოდი დაჯექე. დაჯექე. იაშარმა გამომგზავნა. საქმე მოგვს დავილაპარაკოთ. ახლობლის პასპორტი დაიკარგა. უნდა ვიპოვოთ. ადგილი შეგეშალათ, აქაურობა დაკარგული ნივთების საწყობი არ არის. დამშვედდი შვილო, დამშვედდი. ორი რახი. Cansel. ჯანსელ, Hayatım. მოდი საყვარელო. Gel bir lokma bir şey. მოდი რამე შევჭამოთ. შენ ჭამე, მე არ მშია. Yeter ama. საკმარისია მთელი დღე ტირი. Harap ettim. თავს მოუფრთხილდი. Ağlamayıp ne yapayım? რა ვქნა αλიქემო? Güleyim mi? ვიცინო? Mahalleye rezil oldum. მთელობაში შევრცხვი. İnsan içine çıkacak. გარეთ თავს ვეღარ გამოვყოფ. Ben o dükkana nasıl, ახლა მაღაზიაში როგორ წავალ? nasıl geçeceğim asıl? ხალხს თვალებში როგორ შევხედავ? Nasıl bakacağım o insan? რა ვქნა არ ვიცი. შევრცხვი. Saçmalama. ასე ნუ ამბობ, შენ სულაც არ შერცხვი. Bizi bulamaz dedim. ვერ გვიპოვისო მითხარი, მაგრამ მაღაზია იპოვა. ხვალ სახლში რომ მოგვადგეს რა გავაკეთოთ? İstersen მისმინე, სამი შვილი გყავს. Üç çocuğum var. სანამ ყველაფერი გაუარესდება, სახლში დაბრუნდი. შენი ცოლი მაინც არ მოგვეშვება. Boşuna uğraşma. გთხოვ დაბრუნდი. Cansel. ჯანსელ, Gerçek მართლა, evli evine ყველა თავის გზას უნდა დაუბრუნდეს. ასე უკეთესია. Cansel niye? ჯანსელ, ასე რატომ ლაპარაკობ? ასეა და. Öyle bir... დამიჯერა მე შენს გარდა აღარავინ მყავს. Yapamazsın sadece. აღარავინ. Yapma Ali Kemal. არ გინდა. Ha bugün hayır. დღეს თუ ხვალ მაინც წახვალ ალი ქემალ. Senden başka bir şey yok artık. შენს მეტი არავინ გამაჩნია. Yok. არავინ. Neden? რატომ? მე ვინ ვარ? Terk ettin. Ben seni... მიყვარხარ. ვერ ხვდები რომ მიყვარხარ. Biliyorum. თანაც ვიცი რომ შენც გიყვარვარ. Senin de beni sevdiğini... ხომ ասეა? Ama მაგრამ შენ ცოლსაც უყვარხარ. Ya Cansel... ჯანსელ არ გინდა. Burada ne iş? რომ მყვარებოდი აქ არ ვიქნებოდი. ახლა უკვე ჩემი ცოლი შენ ხარ. Ben შენთან თავს კარგად ვგრძნობ. senin beni... შენ გამო ყველაფერი მივატოვე. Her şeyi... უშენოდ ვერ გავძლებ. Sensiz ne yaparım? Çocukların ne olacak? ბავშვები, Onları შვილები არ მოგენატრება. Bulacağım. რამეს მოვიფიქრებ. Takma sakın. არ იდარდო. Hadi bakalım. გაგვიმარჯოს. ის ქალი მეძავი არაა. საძღავმა თვითმფრინავში ვიღაც მეძავი გაიცნო. ვალენტინა. მასზე რა იცი? გასაგებია. ამ საქმეში რამდენიმე კაცია. რუსები ჩემოხავთ. ყველას სათითაოდ უნდა გამოვკითხოთ. მეც სწორედ ამიტომ მოვედი. ვისაც საჭიროა იმას კითხე და პასპორტი მიპოვე. Bulmasına bul. პოვნით კი ვიპოვით, მაგრამ ძვირი დაგვიჯდება. Söyleyeyim. ეგ პრობლემა არ არის. Ismin ne dedin? რა ქვიაო? მეჰრიბან ვაჰაბზადე. ვისთანაც წავიდა იმ ქალს ვალენტინა ჰქვია. Kadının ძმას კი იგორი. Tamam. კარგი. ბენოს ხვდები არა? Çıkıyorsun ha? Nereden? ვინ გითხრა? Bu akşam kulübü... საღამოს კლუბში შევიარე. მერთმა მითხრა. Hemen yetiştim. მოასრო არა? Mert'in bir kabahat... მისი ბრალი არ არის. Çıktığınızı ეგონა ვიცოდი. bilmediğim. ვეცადე როგორმე თავი მომეჩვენებინა თითქოს ვიცოდი. Ee Kerem? ქერემ ახლა გავსწორდით? Sen de bir... შენც გქონია საიდუმლო. თურმე ასეც ხდება. İkisi aynı. შენი აზრით ეს ერთი და იგივეა? Memnun oldum senin adına. მართლა ძალიან გამიხარდა. გილოცავ. ბენო ძალიან კარგი ქალია. Çok değerli bir kız. დარწმუნებული ვარ ბედნიერები იქნებით. Ee bana... მეც და მისხი აღვნიშნოთ. Kutlayalım. მიდი. იარე, გამოადგი ფეხი სწრაფად. თავი დამანებე არ მინდა. მოდი, მოდი, ფეხი გამოადგი. თავს ძალით მაცემინებ, ძალით მაცემინებ. გამოადგი ფეხი. ნუ მირტყამ. რა ხდება აქ? ამის შემდეგ ნახავ რა მოგივა. რას აკეთებ? რატომ სცემ ამ გოგოს? შენ ვინ ხარ გეკითხება? ახლა შენი თავი არ მაქვს, წადი. წადი შენ საქმეს მიხედე. მტვრალი ხარ. თავი სად გონია? ან ვინ გონია თავი? Senin üstüne vazife mi? თვითონ ვინ გონია თავი? საქმეს მიხედე. ადექი. Ne diyorsun lan? თავი გაანებე. Korkma kızım. მოგეშინია შვილო. მოგეშინია. ყველაფერი კარგადაა. დამშვიდდი შვილო. Öyle bıçak თუ ვაჟკაცი ხარ ეგ დანა გადააგდე და ისე მოდი. böyle çık karşıma. ხომ გითხარი არ ჩაერიო მეთქი. Bak kötü. მისმინე. Sen karışma bu işe. ხომ გითხარი არ ჩაერიო მეთქი. არ გითხარი? Burhan Bey. აქ ვართ ბურჰან ბეი. გადააგდე. თავი დამანებეთ. İyi misin? კარგად ხარ შვილო. მოგეშინია. მოდი, მოდი, მოდი. გეყოფათ. გეყოფათ. გემუდარებით. ქალისცემა ადვილია, არა? ადემ საკმარისია. ჩაძალდეს ბურჰან ბეი ნაძირავაა. ასე მოკლავთ შვილო, თავი დაანებეთ, გაუშვით. გაუშვით წავიდეს. ეს რა ქვეყანა გახდა? ალაჰ შენ დაგვიფარე ასეთი ნაძირლებისგან. მოდი შვილო, მოდი. ხიდზე თევზი მიირთვით, კარგი იყო? Nusret'in balıkları kadar. ნუსრეთის თევზივით კარგი იყო, მაგრამ კრევეტი არ ვარგოდა. Olur. არა უშავს. Çok sevindim. ძალიან გამიხარდა. მერე? Ne? მერე რა? Ne zaman ბენოს ხელს როდის თხოვ? Benim seni... მე შენსავით არა ვარ, ონურ. Oğlum. არ მეჩქარება. Çok fazla. ძალიან ნუ გადადებ. მერე არ ინანა. ბენო საოცარი ადამიანია, მის მსგავს ვერ იპოვე. Zeynep'le იმედია ზეინებს აღარ ხვდები. Bu akşam kulüp ამ საღამოს კლუბში ვნახე, ისევ თავისუფლად იქცეოდა. Bana bak. იცოდე, ბენოს გული არ ადგინო. Bir şey yapma sakın. წარსული დაივიწყე, კარგი? Bitti tamam. ონურ, ისევ ჭკუის სასწავლებლად მოხვედი? Ne ayağı? არა, ქერემ. Niye? ასეთი ფიცხი რატომ გახდი? Bennu ბენუ გულის ტკენას არ იმსახურებს. ამის თქმა მინდოდა. çok iyi bir kız o. კარგი გოგოა, შენს ძველ ქალებს არ ჰგავს. Üzme. ზეინებს თავი დაანებე. Sen kendi შენ შენ საქმეს მიხედე. İyi. კარგი, შენ იცი. Onur. ონურ, Şu sıralar ახლა ყველაზე ნაკლებად şey bir... ვინმე ჭკუის დარიგება მჭირდება. Hele sen. მისმინე. Bana bir daha. ამაზე აღარ მელაპარაკო. კარგი? დედა, მგონი მამა მოვიდა. შემოდი, შემოდი შვილო. გამარჯობა. Geç geç. შემოდი. Hayırdır inşallah. იმედია მშვიდობაა. Geldiniz mi Burhan? გამარჯობა ბურჰან ბეი, მობრძანდით. ვანძლობ, გამარჯობა. Anne. დედა. Burhan Bey telefon. ბურჰან ბეიმ დამირეკეს უმარი მომყავსო, ვუთხარი რომ სიამოვნებით მივიღებდით. საოცარია. Bak. ეს ჩემი ცოლია. Bu da gelin. ეს კი რძალი. Adın ne? შენი სახელი ისევ დამავიწყდა. ანუშკა. Bu da ეს ანუშკაა. Geç içeri. აქეთ მობრძანდი. Misafir. ჯდომას სალათი მოუმზადე. რუსი გოგო გაგვაკლდა. Geç geç. შემოდი შვილო. ნაებერ? როგორ ხარ? Bu akşam da ამ საღამოს მორიგეობით მოდიხართ. ცოტა ხნის წინ ონურიც აქ იყო. Bırakmıyoruz. ყოველი შემთხვევისთვის მარტო არ გტოვებთ. მადლობ მეგობარო. İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა ქერემ ბეი. Hiç görünmüyor. ამ ბოლო დროს ვეღარ გხედავთ. მერც მნიშვნელოვან საქმეზე უნდა ველაპარაკო. Pardon. უკაცრავად. Ne konuşacağız abi? რა საქმე გაქვს? Nasıl olacak? ეს როგორი კერძო კლუბია? Zeynep'in ზეინები და მისთანები აქ რას აკეთებენ? აქაურობა ლორდების პალატა არ არის. ისიც წევრია, ბარათს წარმოადგენს და შემოდის. რა წევრი? სკოჩი კიდევ არის? რა თქმა უნდა, შენთვის შევინახე. დალევ. რას აკეთებ? Bir de sen başla. შენც ნუ დამიწყებ მერთ. Abi sen შენ ხომ ბენოს ხვდები? Bir huzur vermiyorsun. თავს რატომ არ მანებებთ? Sana ne? შენი საქმე არ არის. Sana ne? მესმის? Tamam. კარგი, როგორც გინდა. Aynından. შენც ამას დალევ? კი. Buyurun. მიირთვით. Teşekkür. მადლობთ. Hadi ye. მიირთვი, მიირთვი, ალბათ მშიერი ხარ. ძალიან სცემე ეს? Hem de ძალიან. Belli değil. არ ეტყობა? Belli. ხედავ, სატყალი გოგო. Kaldığı ის სასტუმრო, სადაც ცხოვრობდა, პროსტიტუციის ბუდეა. Şimdi iyi იქ რომ დამეტოვებინა, უარესი დაემართებოდა. yine atmış olacağım. Yok yok. კარგია რომ სახლში მოიყვანე ბურჰან-ბეი. Moskova'da მოსკოვში ექთნად მუშაობდა. Sana İstanbul სტამბოლში ვითომ ავადმყოფის მოსავლელად წამოიყვანეს. სატყალი. Ne de güzel. რა ლამაზი გოგოა. Hepsinden ყველა საშინელ დღეშია. İş bulacağım. სამუშაოს გიშოვითო ატყუებენ. მერე კი ახალგაზრდა გოგოებს პროსტიტუციაში აბამენ. ნადიდი ჰანიმ, სტუმრისთვის ოთახი გავამზადე. სუფთა პერანგი დაუდე, რა თქმა უნდა. ნიმეთ, ჭამას რომ დაამთავრებს თავისი ოთახი აჩვენე. თუ რამე დასჭირდება, მაშინვე გაუკეთე. Halledelim. გასაგებია ნადიდე ჰანიმ. წავალ დავიძინებ, ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა დედა. Anuşka. ანუშკა, Kızım korkma. არაფრის შეგეშინდე შვილო, მშვიდად დაიძინე. Uyu güzel. კარგი? Tamam, teşekkür. კარგი, გმადლობთ. Biz ხვალ ყველაფერი უკეთესად იქნება. Yarın ola hayrola derler. დამიჯერე შვილო. Hadi. აბა ღამე მშვიდობისა. Sana da Burhan amca. ღამე მშვიდობისა ბურჰან ბიძია. ღამე მშვიდობისა. Mantı bu. ეს მანტია, ქაისერის მანტი. Mantı da უნდა შეჭამო. ძალიან გემრიელია. iyidir yani kesin. Sana ne be? რა შენი საქმეა? შენს ოთახში წადი. Niye ya? რატომ? ტელევიზორს ვუყურებ. Hayrola Nadir? რა მოხდა ნადიდე ჰანიმ? Saat daha ჯერ 7:30-ია. Gözüme ვერ დავიძინე. Dün არ იცი გუშინ რა მოხდა. Ne oldu? რა მოხდა? Ali ალი ქემალი მოვიდა. ფუსუმს ეჩხუბა. girdiler. Anlamadım. ვერ გავიგე. ბუსუნი გუშინ იმ ქალის მაღაზიაში წასულა. შუშები დაულეწია. ყველაფერი თავდაყირა დაუღენებია. Ne diyorsun? რას ამბობ ნადიდე ჰანიმ? Ne oldu bize? რა ხდება ჩვენს თავს ბურჰან-ბეი? Neden? რატომ ჩავსვივდით ასეთ დღეში? Kurban olayım. გთხოვ, Ailemiz. სანამ სულ არ დაქცეულა ოჯახი, Ali Kemal. იპოვე ალი ქემალი და სახლში დააბრუნე. Dönsün. გეხვეწები ბურჰან-ბეი. Otel ve çarşı სასტუმროს და ბაზრის დაპროექტებაზე ვემუშავე. ბენოს Bunun da konser საკონცერტო დარბაზის აკუსტიკის შესახებ რაღაცის კითხვა უნდოდა. ეს სტატია მოგეწონა? ზღაპრულ დედოფალს ვგულისხმობ. ონურ-ბეი, გთხოვთ. Yakıştı. ეს სახელი გიხდება. არ მეთანხმები? გაბრაზებული ხარ? Evet. ო. უფლება არა მაქვს? ფიქრობდი, რომ ამ ინტერვიუზე ნებართვას მთხოვდი. ნებართვას? ალბათ მე მესმა. Benim hiç ვალდებული არ ვარ ვინმეს ნებართვა ვთხოვო. Şehrazat. შეჰრაზად, Senden biraz შენზე პასუხისმგებელი მინდა ვიყო. Seninle evleneceğim. ჩვენ დავქორწინდებით. შენ ონურ აქსალის ცოლი გახდები. შენმა ცოლობამ თუ საკუთარ პიროვნებაზე უარი უნდა მათქმებინოს. გათხოვებაზე არც ვიფიქრებ. მე შენი საკუთრება არ ვარ, ონურ. Mimar Şehrazat მე არქიტექტორი შეჰრაზად ევლიაოღლუ ვარ. შეცვლას არ ვაპირებ. გვარს მნიშვნელობა არ აქვს. შეჰრაზად, შენ თუ ქორწინების მაგივრად მონობას მთავაზობ, ან თუ ელოდები, რომ ჩემს ყოველ ნაბიჯს მოგახსენებ. ახლავე შემიძლია კითხვაზე გიპასუხო? არა. ცოლად არ გამოგყვები. ისევ არასწორად გამიგე შეჰრაზად. Şehrazat. შეჰრაზად, გთხოვ მომისმინე. ონურ-ბეი, Semir Slobodan სემირ სლობოდამ შეტყობინება გამოგიგზავნათ. Teşekkür ederim. მადლობ. გისმენ. Günaydın. დილამშვიდობისა, მგონი გაგაღვიძე. Saat kaç? რომელი საათია? 11. 11:05 აკლია. Of, çok. უკვე გვიანი ყოფილა. Bugün işe gel. დღეს სამსახურში მოსვლას აპირებ? İmza ჰოლდინგში წუთების აღრიცხვა დაიწყე? geldik. ვინ როდის მოვიდა, ვინ როდის წავიდა. თუ გინდა სულ ნუ მოხვალ ქერემ. Değil. პრობლემა არ არის. სემირ სლობოდამ შეტყობინება გამოგიგზავნა. Şu bizim საციგურაო მოედნის პროექტი ფინურ კომპანია ავარიოს გადასცა. ბოსნიის საქმე დავკარგეთ, ამის თქმა მინდოდა. დღეს მივაგვაროთ ეს საქმე. ნახევარი საათის შემდეგ იენიკაპის ჩაის სახლში მოდი. იქ დაგელოდები. Tamam. ვერგი. Tamam da პასპორტის გარეშე ნუ მოხვალ. ფულის ამოღება არ დაგავიწყდეს. იცოდე ხელცარიელი ვერ დავბრუნდები. პრობლემა არ იქნება. Alo. ალო, სერგეი, Ben buranın. ბურჰან ევლიაოღლუ ვარ. Eyvallah. დიახ, მეგობარო. İstanbul. სტამბოლში ხარ? Hani yemek? არ გინდა სადმე ვისადილოთ? Tamam tamam. კარგი, კარგი. დღეს შეჰრაზად ჰანიმ. Dışarı çıkıp სადმე მიდიხართ? თუნებას დამრთავთ. Rica ederim. რა თქმა უნდა. Saat 3'te. ალბათ გახსოვთ 3-ზე თათბირია. Biliyorum. ვიცი. Buyurun. მობრძანდით. გმადლობთ. გამარჯობა ქერემ ბეი. გამარჯობა. სად მიდიხარ? ჰაერზე მინდა გავლა. კარგად ხარ? რამე მოხდა? კარგად ვარ. ცოტას გავივლი. ჰასანი შენა ხარ? გამარჯობა. დაბრძანდი. მადლობ. ის საქმე მოვაგვარე. მოიტანე? შენ? იბო! იბო! ორი ჩაი მოგვიტანე. ჯერ ფულზე ვილაპარაკოთ. ჯერ პასპორტი მაჩვენე და მერე. Konuşuruz. ამ საიტით შეგიძლია სამუშაო იპოვა. რეგისტრაციას გაივლი, შემდეგ ფოსტაზე წერილი მოგივა. შევხვდეთ, მოვილაპარაკოთო. შენ პროფესიას დავწერ, ექთანი. მე კომპიუტერი არ მაქვს. მობილურითაც შეგიძლია ამის გაკეთება. ინტერნეტში ვერ შედიხარ? ჩემი მობილური ძალიან ძველია. რა ხდება განი? მაშინ ჩემ ფოსტას დავწერ. შევამოწმებ ხოლმე. არ იდარტო. Sen verirsin telefonu. ტელეფონი მომეცი და მოვაგვარებთ. კარგი. განი, ამ დროს სახლში რას აკეთებ? Geldim. კურსებიდან მოვედი, რა მოხდა? Kalk odana. ახლავე ოთახში წადი. Aç yemek. შეა ჯერ ვისადილებ. Ayşe. აიშე, Hazırla. განის საჭმელი გაუმზადე და ოთახში წაუღე. Ayşe tep. აიში, აქ მომიტანე. აქ შევჭამ. Gani. განი, Canımız. ნერვებს ნუ მიშლი, ოთახში წადი. Ayşe საჭმელს იქ მოგიტანენ. რატომ ყვირიბ მოსულ, რამე მოხდა? Gani. განი, რაც გითხარი ახლავე გააკეთე. Bir iyilik yapıyorum. სიკეთის გაკეთება მინდა. ამ გოგოს იქნებ რაღაცით დავეხმარო. Sana mı? როგორი კეთილი ხარ? წადი. İçine düş. რომ შეუყვარდეს ეს გოგო? Babamın yaptığı. მამამ კარგი საქმე გააკეთა? Ne diye aldı? ეს გოგო რატომ მოიყვანა? Neyin nesi oldu? არავინ იცის რა ხდება. Dinlemedin. ვერ გაიგე? Babana Füsun გოგოს თურმე სცემდნენ. yiyormuş. ცოდოა. Zavallı. საწყალი იქ როგორ დაეტოვებინა? დაეტოვებინა. რუსეთიდან მშვენივრად ჩამოვიდა. Ne bilmiş baba? გაჩუმდი შვილო, ცოდვაა. Günah. სტუმარია. Misafire. ძალიან იტანჯება, თან როგორი ლამაზია. რა აქვს ლამაზი, რას აგავს? სახლში ბავშვები არიან დედა. ასე არ შეიძლება. Olmaz. შემთხვევით მათთან არ შევიდეს, რამე არ ჩაიდინოს, უბედურება არ დატრიალდეს. წაუღე აიშე. არ გინდა ფუსუნ გეყოფა. Yani aa sen de Füsun. რა სფეროში საქმიანობთ? ვაჭრობა. რისი ვაჭრობა? Umumi. ზოგადად. ვხედავ, ამაზე საუბარი არ გსურთ. Sessizlik. დომენი კარგია. Fazla laf. ბევრი ლაპარაკი საჭირო არ არის. ის კაცი როდის მოვა? მალე ნუ ჩქარობთ. ესენი აქ საიდან გაჩნდნენ? Ha, geldi bizim. აი ისიც მოვიდა. Ver. Buyurun. ინებეთ. Bak bakalım. ნახეთ, ეს ის პასპორტია? Bu mu? Bu. ო, Tamamdır. ის არის. İyi. Sen ამის ყიდვა გინდათ? Uzatma. რამდენი გინდა? O zaman bir zahmet. 10,000 დოლარი მინდა. აქ თუ არა გაქვთ, როცა მოიტანთ, მაშინ მოგცემთ. 2000. 2000 გადაგიხდი. Pazarlık yok. ნუ მოვაჭრებით, 10,000 გითხარით. 1000 dedik. 2000. 2000. Görüşmek. მაშინ წავალ ბურჰან ბეი. Sen yolun. ჩემ გზაზე წავალ. ბურჰან ბეი, ამ არამზადასთან რა საქმე გაქვს? Vay, vay. სერგეი ბეი, გამარჯობა. აქ რა გინდათ? Buralarda mıydınız siz? ვისაც ეძებდი გიპოვია. ვიპოვე. კარგია, რამდენი მოითხოვა? 10,000 უნდოდა. 2000. 2000 შევთავაზე და უარი თქვა. დავთანხმდი, როგორ არა სერგეი ბეი? Al bir. 1000 აიღე. Tamam da bay. მე და ბურჰან ბეი სხვანაირად შევთანხმდით. გეყოფა. ნასაგებია, გმადლობთ. Sağ ol. გმადლობთ, სერგეი. Ne demek? არაფერს ბურჰან ბეი. Onur, sana evlen. იმ ღამეს ხელი რომ გთხოვა, ონური ჩემთან მოვიდა. მოგიყვათ? Tabii. ხო, Hemen. რა თქმა უნდა. Niye o kadar acele ასე რატომ იჩქარა? იმიტომ რომ ონური არაფერს მიმალავს შეჰრაზად. Gizleyemem. არც მე ვუმალავ. Ne dedi? რა გითხრათ? Seni ilk gün მითხრა რომ პირველი დღიდანვე უყვარხარ. Onur'un პირველადაა ასე შეყვარებული. Seni gerçekten მართლა ძალიან უყვარხარ. Kerem Bey, ქერემ ბეი, bunları konuşmak უხერხულია თქვენთან ამაზე ლაპარაკი. Yapma. რატომ? Arkadaşım. ჩვენ ხომ მეგობრები ვართ. Yani ben öyle. მე ასე ვფიქრობ. Teşekkür ederim. გმადლობთ. Onur'a evet ონურს თანხმობა უთხარი? ვაპირებდი, მაგრამ დღეს ძალიან გავბრაზდი. რა მოხდა? რატომ გაბრაზდი? Şu dergi ჟურნალის გამო. Ha, yalnız sen შეჰრაზად, ონური მართალია. Haklı. Öyle ისეთი ლამაზი სურათია, რომ შეუძლებელია არ იეჭვიანო. Kıskanmak იეჭვიანა? ხო. ონურს ბავშვობიდან პირველობა უყვარდა. ბოლო სიტყვა ყოველთვის მან უნდა თქვას, ამან არ შეგაშინოს. O kadar ასე მარტივი არ არის. Yaşa. ძალიან გამიხარდა ამის გაგონება. Duydum bak. Ben de hep სულ მინდოდა ონურს ძლიერი ქალი შეხვედროდა. Versini verse diye düşünüyordum. Ben bugüne მე დღემდე დამოუკიდებლად მოვედი ქერემ ბეი. Benimle öyle hesap ანგარიშის ჩაბარებას მიჩვეული არ ვარ, არც სამსახურში. hayatımda bile. Farkındayım. ვიცი. Dergideki ამ სტატიის გამოქვეყნება არ მინდოდა. masal prensesi სულაც არ ვარ ბედნიერი ზღაპრული დედოფალი რომ მიწოდეს. de tepem attı. გავბრაზდი. Onur ონურს ძალიან უჭირს შეჰრაზად. ძალიან. შეჰრაზად. Sen de onu. შენ ონური გიყვარს? Evet. დიახ. Çok. ძალიან. როგორც მსხვერპლს ჯალათი. Nasıl yani? ვერ მივხვდი? Çok. ძალიან მიყვარს. Elbiseli ცხვრის ტყავს ვაწარმოებთ. ახლა ზამშის წარმოებაც დავიწყეთ. კატალოგში არ მინახავს. ძველი კატალოგია, ახალი ჯერ არ მიგვეღია. Gelince რომ მოვა გამომიგზავნე. აუცილებლად. ლალელში ხის ქარხანა გახსენი? თვის დასაწყისში. ალაჰმა ღელი მოგიმართოს. გმადლობ ბურჰან-ბეი. ხელსაყრელი თანამშრომლობა გამოგვივა. იმედია, მობრძანდი. გმადლობ. შემოდი. ადემ, აქ მოდი. Çay. ჩაის დალევ? ჰო, გისმენთ ბურჰან-ბეი. ორი ჩაი მოგვიტანე. ახლავე. Boşuna ver. $1000 ტყუილად მიეცი. იმ პასპორტს უფასოდ გამოვართმევდი. Biliyorum. ვიცი, სერგეი. Biliyorum da მაგრამ ფული რომ არ მიმეცა არ momasვენებდნენ. Oğurtların სწორად მოვიქეცი. Rahat bırak. არ მეთანხმები? Nasıl rahat? რას ნიშნავს არ მოგასვენებდნენ? Canlar. მე მომანდე. Burhan. ჩემთვის პატივსაცემი ადამიანი ხარ ბურჰან-ბეი. Sağ ol. გმადლობ. Öyle. ასეა. Kaç senedir? რამდენი წელია ერთად მუშაობთ? Bilmem. არ ვიცი, რამდენია? Senden ilk 1993-დან. ანუ 14 წელი გახდა. Vay canına. მართლა? Zaman. როგორ სწრაფად გადის დრო. Sen ne სიტყვას ყოველთვის ასრულებდი. sözünü tuttun. Bilmukabele. სერგეი, Sen de öyle. შენც ყოველთვის ასე იქცეოდი. Burhan Bey, ბურჰან-ბეი, şunlara bir bakın. ამას გადახედეთ. Olur, bırak. კარგი, დატოვე. Ha, Yıldırım. ილდირიმ, გისმენთ. Sergiye son სერგეის გადასახდელი თანხა შეცვალე. Bir %5. კიდევ 5% დაუკერე. კარგი? Tamam mı? ბურჰან-ბეი, გთხოვ. კარგი. Eyvallah. გმადლობ. მოგვშივებია. კიდევ დალევ ჩაის? საქმეზე დაგვაგვიანდება. Boş ver. არა უშავს. უკაცრავად. Efendim? გისმენთ? Kerem. ქერემ, Merhaba. გამარჯობა, როგორ ხარ? İyiyim sen? კარგად შენ? მეც. Bu akşam მაინტერესებს ამ საღამოს რამეს თუ ვგეგმავთ. Bilmiyorum ki. არ ვიცი. Ben seni მოგვიანებით დაგირეკავ. Olur. კარგი, როგორც გინდა. Tamam. კარგი, დროებით. მობრძანდით. გამარჯობა ქერემ-ბეი. Bir de bu var. ესეც. კარგი. Onur Bey Semir. ონურ ბეი სემირს ლობოდას არ ვუპასუხოთ? Kerem Bey, ქერემ-ბეი რომ მოვა ვკითხავ. Peki. გასაგებია. Günaydın. დილამშვიდობის. გამარჯობა. Oo. İyi. ზუსტად ახლა გახსენეთ. Sen Şehrazat. ონურ შეჰრაზადს გულს რატომ სდგენ? Üzme. გულს სდგენ? Siz benim. ჩემზე ილაპარაკეთ? Evet. ო, ვილაპარაკეთ. განერვიულებული შემხვდა. ცოტაც დაიტირებდა. Otursam ağlayacak. ჩაი დეულიეთ, ცოტა ვილაპარაკეთ. Seni çok kötü. ცუდად იქცევი. Sormadan მეტისმეტ სიტყოლ. O haber yüzünden. იმ სტატიის გამო დილით ჟურნალისტს რომ ეჩხუბა, იცი? Nasıl yani? ვერ გავიგე. Ya. ზუსტად ახლა მომიყვა. ზაფერმა რომ მოიწონა სტატია, ისიც კი გააპროტესტა. Gelince itiraz etti. Onu öyle. ჩემთვის არ უთქვამს. Anlatmaz tabii. რა თქმა უნდა, შენ არაფერი გიკითხავს. Demek dedikodu. ანუ ჩემზე ილაპარაკეთ. ჩემი საყვარელი ქალი და საუკეთესო მეგობარი. Güzel. კარგია. Kahve? ყავას დალევ? Kim getirdi? ვინ მოიტანა? Genç bir uşak. მიიღეს ბიჭმა. Dedi ki ბურჰან ბეის გამოუგზავნია. Elinde პაკეტი მომცა. გავხსენე და ჩემი პასპორტი იყო. ძალიან გამიხარდა. Allah razı. ალაჰი შეეწიოს. Burhan Bey. ბურჰან ბეი არ მიცნობს. ეს შენ გამო გააკეთა შეჰრაზად. ნადიდა ნადიდე ჰანიმ. ანუშკა დღეს ანუშკა რას აკეთებდა? სკილმადი ინშალლა. იმედია არ მოიწყინა. ნიეთ დედუშკა, ნიეთ. mi dedin? Hayır dedim. ნიეთ ეგრეს ნიშნავს. არას ნიშნავს ბაბუა, ანუშკამ გვასწავლა. და დიახ, ნიეთ არა. Burhan Bey. ბურჰან ბეი, გისმენ. Şehrazat. შეჰრაზად ჰანიმი გირეკავთ. მომეცე. ალო. გისმენთ. İyi akşamlar. გამარჯობა ბურჰან ბეი. ბუიურ შეჰრაზად. გისმენთ შეჰრაზად ჰანიმ. მაპატიეთ, ასე გვიან რომ გაწუხებთ. მინდა მადლობა გადაგიხადოთ. მიჰრიბანის პასპორტი გიპოვიათ. თეშექქურ. რას ამბობ შვილო? Sağ ol. მადლობთ. Size çok büyük. ძალიან დაგვეხმარეთ. Yaptığım ძალიან ცუდად მოგექეცი შვილო. შეჰრაზად ჰანიმ. ლუთფედიბ ცოტა ხანს შეგიძლია მომისმინო. Buyurun. დიახ, გისმენთ. Ben ბევრი ცუდი გაგიკეთე შვილო. biliyorum. ხვდები? Sadece sana da და არა მხოლოდ შენ. oğluma. საკუთარ შვილს, შვილიშვილს. Ahirette yatacağım. უამრავი ბოროტება ჩავიდინე. Konuşma Burhan Bey. 40 yıl senin 40 წელი რომ სულ სიკეთე ვაკეთო, yine de günah. ამ ცოდვებს მაინც ვერ გამოვისყიდე. ალაჰი გადამიხდის. Ama sen შენ კი საოცარი ადამიანი ხარ. basit bir პატარა სიკეთისთვის მადლობას მიხდე. Basit olur mu? რას ამბობთ? Yüce Rabbim ალაჰმა ადამიანს სინდისის გრძნობა ჩაუნერგა. Pişman. ძალიან ნანობ. Zaman ნეტავ შემეძლოს დროის უკან დაბრუნება. აღმეთის ახალგაზრდობაში დამაბრუნა. Şehrazat. შეჰრაზად ჰანიმ, Müsaade თუნებას დამრთავ, შვილოს დაგიძახებ. Tabii, რა თქმა უნდა. გმადლობ. შვილო. არ მჯერა. კიდევ არ მჯერა. Cansel ჯანსელ გეყოფა. როდის დაიჯერებ? არ მჯერა ეს სახლი ჩემზე რომ გააფორმე. İnan artık. დაიჯერე. Hayatta bir უკვე სახლი მაქვს. İlkokula სკოლაში აქედან წავედი. artık sen. ახლა შენია. İlkokula başladım. სკოლაში ამ სახლიდან წახვედი? არ გითქვამს. Ha, babam მამას ძალიან უყვარს ეს სახლი. 15 15 წელი ვიცხოვრეთ. Sonra babam მერე ის სახლი ავაშენეთ და გადავედით. აქ ვინ ცხოვრობდა? Kiracılar. ნაცნობებზე ვაქირავებდით. Tanıdıklarımız. Artık sen. ახლა შენ აქირავებ. Canım benim. ჩემო ძვირფასო. Üstüme yaptın. მამის სახლი ჩემზე გააფორმე. Demek o kadar önemli. შენთვის ასე მნიშვნელოვანი ვარ? Hala. კიდევ ეჭვი გეპარება? Aşk. ხო. İnanamıyorum. დაუჯერებელი. Çok teşekkür ederim. გმადლობ. Olmuş mu? როგორ გამოვიყურები? Güzel olmuş. მშვენივრად. Nereye gidiyorsun? სად მიდიხარ? Hiç. მეგობართან. Çıkacağız. Hangi რომელ მეგობართან? Sen tanı. არ იცნობ. Nasıl tanıdın? როგორ თუ არ ვიცნობ? Efendim? გისმენ დედა. İyiyiz. კარგად ვართ. Melek? მელექი? Ben yok. აქ არა ვარ. Melek? მელექი არ არის სახლში. Evet, işe başladım. ხო, მუშაობა დაიწყო. დედა, მხოლოდ ერთი სემესტრი დარჩა. Var. წავა და დიპლომს აიღებს. Diplomasını. დედა. Anne benim უნდა გაგითიშო. Arkadaşlarım bekliyor. მეგობრებს უნდა შევხვდე. ხვალ დაგირეკავ. Tamam. კარგი. Öpüyorum anneciğim. კოცნი. Öp bizim. მამას აკოცე. Tamam. კარგი, ვეტყვი მელექს და დაგირეკავს. ნახვამდის. მომისმინე, დედას დაურეკე და შენი ამბავი მოუყევი. შენი გამართლებით დავიღალე. კარგი. მელექ, მეც ვეღარ დაგიცავ იცოდე. კარგი, გავიგე. Tamam anladım hadi. წავედი დროებით. Bay bay. აბონენტს დროებით ვერ დაუკავშირდებით. გულმა მითხრა რომ ტიტები გიყვარს. Bu saat ამ დროს Yürek yüreğin sesini. გულს გული ესმის შეჰრაზად. Nerede ne? სადაც უნდა იყოს. Bana içindeki. არ მითხრა რომ შენი გული დუმს. İnanmam. არ დავიჯერებ. შენი აზრით, მსხვერპლს ჯალათი როგორ უყვარს? ალბათ ძალიან ძლიერად, მანიაკალურად. გეთანხმები? Bugün დღეს შეჰრაზადის ამბავი საბოლოოდ მორჩა მერთ. Mert. დამთავრდა. Hem de dipsiz bir kuyu. Yani. ანუ? Yani. ანუ ჩემი მეგობრის საყვარელი ქალი ახლა მხოლოდ მეგობარია. Bitti. Nokta. ყველაფერი დამთავრდა. შეჰრაზადს ონური უყვარს. Hem de çok თან ძალიან. seviyor. Bunu biraz geç anladım. ქერემ ძალიან გვიან მივხვდი ამას. Aşk umudun bittiği yerde. სიყვარული მაშინ მთავრდება, როცა იმედი ქრება მერთ. Şehrazat. სანამ შეჰრაზადს დაველაპარაკებოდი, რაღაც იმედი მქონდა. Öyle ონურს კი უყვარს, მაგრამ იმედი მქონდა, რომ შეჰრაზადს არ უყვარდა. Bugün mü anladın? ამას დღეს მივხვდი? Nasıl anladın? როგორ მივხვდი? Şehrazat. შეჰრაზადის თვალებში დავინახე. Ben de მეგონა რადგან ბონოს ხვდებოდი, შეჰრაზადი დაივიწყე. çoktan anladın sanıyordum. ქერემ, ბენო არ გიყვარს? Seviyorum. მიყვარს. ალბათ გიკვირს, მაგრამ ძალიან მიყვარს. Çok seviyorum. მერე? Ama aşık მაგრამ როგორც ქალი არა. olamıyorum. Bu da büyük bir ეს ძალიან ცუდია. Akıl başka. გონებით სხვა გიყვარს, გულით სხვა. Seversin. გაურკვევლობაში ხარ. Değilsin. ვერ ხვდები რა ხდება. Aşıksındır ama aslında seni... ძალიან რთულია. Ama. ო, ძალიან რთულია ქერემ. Umutluyum ama. Bir gün მაგრამ იმედი მაქვს, რომ ერთ დღეს ბენო შემიყვარდება. Yani. მთელი გულით შემიყვარდება. აბონენტს დროებით ვერ დაუკავშირდებით. ქან, სკოლა ძალიან მოგეწონება. მეგობრებს გაიჩენ. შეჰრაზად. Günaydın Benu. დილა მშვიდობისა ბენუ, დილა მშვიდობის. ბენუ, ქაანი დღეს პირველად მιμყავს სკოლაში და დამაგვიანდება. Ben bugün hiç დღეს სამსახურში არ მივდივარ. Aa, niye? რატომ? ავად ხომ არ ხარ? თუ ავად ხარ, ახლავე მოვალ. Yok yok. არა, Hasta değilim. ავად არ ვარ. Aa, olmaz öyle. ასე არ შეიძლება, ბენუ. მე 2 საათში გავთავისუფლდები და ჰოლდინგში მოვალ. შენც მოდი, კარგი? Şehrazat. შეჰრაზად. Sonra da iş ათექი ბენუ, სამსახურში შევხვდეთ. მერე თუ მაინც დაიჟინებ, ერთად წამოვიდეთ. Birlikte kırarız işi. Tamam. კარგი. Canım. მოდი ქან, ჩაჯექი. Eh Melek. მელექ, სახლში რატომ არ მოხვედი? ამაზე.